ვერ ნათია ვარ ჯანმრთელი ჯანსაღი აგდგენილი მარადიული სული. ჩემი ლალაკუშკები, ეხლა მეოთხე სერია, მეოთხე სერია. მერე რაღაცეებზე ჩაციკვლა არ შეიძლება ადამიანს უნდა, ასე ვთქვათ, ჩაციკლაც, რაღაცეებზე ჩაციკლაც ის არის, რა ქვია, ენერგო რესურსების ის არის მაგალითად ხარჯვა არის. მაგალითად სიტყვებზე ჩაციკლა, სიტყვებზე აკიდება, ადამიანზე ჩაციკლა, გადაკიდება, გადმოკიდება, წარსულზე ჩაციკლა და ასე შემდეგ. ეს რა ქვია, წარსულზე ფიქრი, ჩაციკლა, წუწუნზე ჩაციკლა, ფულზე ჩაციკლა, მუშაობაზე ჩაციკლა, სამსახურზე, რა ვიცი, რაღაცა ბევრნაირი სუბიექტებ, ობიექტებზე ჩაციკლა, ნივთებზე ან სიტყვებზე ჩაციკლა, იმაზე ჩაციკლა, რომ კიდე თუ არა აი ესეთი მანქანა უნდა ვიყიდო, კი ეხლა ოცნება კაია, ოცნება სხვა რაღაცა არის, რომ იოცნებებს ადამიანი, რომ რა ქვია, ესეთი კაი სახლი მინდა ვიყიდო, ესეთი კაი მანქანა მინდა ვიყიდო, ან ესეთი კაი რაღაცა მინდა ვიყიდო, მაგრამ ამაზე ჩაციკვლა და ამაზე ნერვიულობა არ შეიძლება. მაგალითად, ადამიანი არის ჩაციკლულია სხვა ადამიანზე, რომ ის რა ლამაზი ბიჭია, რა ლამაზი გოგოა და მე დაბალი ვარ, არ მე მსუქარი ვარ, არ მე მაღალი ვარ, არ საშუალო ტანი მინდოდა რაღაცა და თავის ესი თავი არ მოსწონს და ჩაციკლულია. ამ ზოგი არის ჩაციკლული თმების შეღებვაზე, ზოგი არის ჩაციკლული სილამაზის. კი, ეხლა თავს ყურადღება უნდა მივაქციოთ, მაგრამ წარაბარა ეხლა სილამაზის სალონებში ჯდომა და ამაზე ჩაციკლა, რომ გავიპრაჭო და გავიპრაჭო და გაპრაჭვებზე ჩაციკლა არ შეიძლება. მერე ეს ენერგორესურსის ზატრატია და ფულის ზატრატია და ნერვიულობს ადამიანი ასეთ რაღაცეებზე. ხო და წარსულზე ჩაციკვლა არ შეიძლება. თუ არ ვიღაცეებზე და რაღაცეებზე ჩაციკვლა, აი რატო არ მოვწონვარ და აი მე სიკეთე გავუკეთე და იმან სიკეთე არ გამიკეთა, სიკეთე არ გაგიკეთა, იმიტომ რომ იმან არ იცის სიკეთის კეთება. ვსიო, არ უნდა ჩავეციკლოთ აი ესეთ რაღაცეებზე და არ უნდა ვინერვიულოთ ესეთ რაღაცეებზე. არ მე არ უხეშად მიპასუხა და ესე რატო მიპასუხა და ესე არ უნდა ეთქვა და ვსიო, გიპასუხა, გაუშვი ეს პასუხი, არაპასუხი რაღაცები გაუშვი შორს, ვსიო, ეხლა ამაზე ჩაციკვლა და ნერვიულობა არ შეიძლება, იმიტომ რომ ის არის, რა ქვია, იფიქრე კაი რაღაცაზე, იფიქრე შენ რა გჭირდება, შენ როგორ უნდა გააკეთო, შენ როგორ უნდა მოიხმარო შენი რესურსები, იმან ესე თქვა, ვსიო, იმისი ნათქვამი გასრიალდეს ჩემგან შორს, იმ სხვების ნათქვამი ჩემთან ვერ მოვა. სხვების მით უმეტეს დისტრუქციული ნათქვამები ჩემთან ვერ მოვა და ვერ მომაყენებენ ზიანს, გასრიალდნენ ჩემგან შორს, ვსიო. ნაბნულერია, მით უმეტეს დისტრუქციული ნათქვამები, დისტრუქციული პაჟილანიები, ხო, გასრიალდნენ ჩემგან შორს ნაბნულერია. ესეთი ფულზე ვაჭრობაზე ჩაციკლულია ბევრი და წუწუნზეა ბევრი ჩაციკლული, ბევრი ტირილზეა ჩაციკლული, ბევრი გარდაცვლილზეა ჩაციკლული, ბევრი, რა ვიცი, ერთი ბევრი რაღაცეები არის, აი ასეთ რაღაცა ჩაციკლები არ შეიძლება. ბევრი ვალებზეა ჩაციკლული, მომცემს არ მომცემს, ან ნერვიულობით საქმე არ გაკეთდება და ენერგო რესურსებიცა და ნერვებიც ეხარჯება ადამიანს. ასე რომ ჩვენი რას ვფიქრობთ, სად ვფიქრობთ, როგორ ფიქრობთ, ვისზე ვფიქრობთ, რატო ვფიქრობთ, საერთოდ უნდა ადამიანმა უნდა ყველაფერი, ასე ვთქვათ, ცოტა თუ ბევრად, მინიმუმ მაქსიმუმად უნდა აკონტროლოს თავისი ფიქრები და თავისი საზრანიები და ყველა ვარიანტში ადამიანმა უნდა თქვას დღეში სამჯერ, ოთხჯერ, ცხრაჯერ, რომ ტრანსფორმირდება ყველაფერი ჩემთვის სასიკეთო, საბედნიერო ენერგიები ჩემთვის რჩება, ჟიზნენი ენერგიები ჩემთვის სასიკეთოდ რჩება და ვიყენებ, მსე დისტრუქციები, ნეგატივები, დისტრუქციული ინფოპაკეტები, ჩუჟიე დისტრუქციული ინფოპაკეტები, ჩერეზ ჩერეზა დისტრუქციული პაკეტები ატკურ ჩაეცა ატმენია და არ უნდა ჩავეციკლოთ ვიღაცეებისა და რაღაცეების, არ ატრაჟერიებს, არ კინოებს, არ ფილმებს, არ პროგრამებს, არ ნათქვამებს, არ უთქვამებს, არ რაღაცა. სისულელეებს მკითხაობაც ჩაციკვლა და სიცრუე არის. ეს რა ქვია, ასტროლოგია სიმართლეა, ცოტა სიმართლეა, ცოტა ასტროლოგიაშიც ჩაციკლები ხდება. ხო. ესე მტრებზე ჩაციკვლა კიდე, ან ყოფილებზე ჩაციკვლა, ან ლამაზ ქალებზე ჩაციკვლა და რაღაცეები და ესეთი რაღაცეები, ადამიანმა ეს თავიდან უნდა ამოიგდოს და რეალობა მიეღოს ისეთი, ცოტა თავისთვის გალამაზებული ფორმით, ისეთი ფორმით, როგორიც არის მომენტეს ძეს ისიც ჩანს. ხო, ეხლა მეორე კიდე რა მინდოდა მე თქვა, მტრებს თუ არ მოსწონხართ, არც თქვენ, არც ჩვენ არ მოგწონს მტრები და მტრების დესტრუქციული კონსტრუქციები და რაზროში წერი, ამარაზროში წერი კონსტრუქციები არც ჩვენ არ მოგწონს. და სარკეში ჩაიხედო ნეტა რასაგვერად თავი მაინც დაიბარო რა ყროლებულები რომ დადიან. ანუ ჩვენზე მეტი არ იციან მტრებმა და ჩვენზე განათლებული სუშესტვოები არ არიან მტრები, მტრები არიან ბოროტები. მტრების პროგრამა არის ვინ დაუშავ, რა წაართვა, რა შეუჭამო, რა დაუზიარო, იმაზე დადიან და ეს მტრების ვიგოდნიკული ვამპირული პროგრამები ჩვენი პროგრამები არ არის და საერთოდ ადამიანმა უნდა გაარჩიოს ღვთიური პროგრამები სატანური პროგრამებისაგან. სატანური პროგრამები რა არის, რომ მარტო მე უნდა ვიყო კარგად და შენ ვინახარ და ღვთიური პროგრამები რა არის, რომ მეც კარგად უნდა ვიყო ჩემ ამბავში და სხვა ადამიანიც კარგად უნდა იყოს თავის ამბავში, რომ მე ჩემ გრანიცებში უნდა ვიყო მართალი და სხვა ადამიანი თავის გრანიცებში უნდა იყოს მართალი და არ უნდა დაუზიანოს ადამიანმა არც თავის თავს და არც სხვას რაღაცა, არ უნდა დაუზიანოს გრანიცები, არ უნდა დაუზიანოს საერთოდ მატერიალური თუ სულიერი შემოქმედებითი ენერგიები და ენერგოწყაროები და ჯანმრთელობები და ასე შემდეგ და იზობილიები არ უნდა დაუზიანოს სხვა ადამიანს. სხვას თუ უნდა მუშაობა, მეც მინდა მუშაობა, მე თუ მინდა მუშაობა, სხვასაც უნდა მუშაობა, მე თუ მშია, სხვასაც შია და ასე შემდეგ. აი უნდა მივიდეს ადამიანი იმ დასკვნამდე, რომ მარტო მე ვიყო კი არა და არა, სხვაც უნდა იყოს, ღვთის გაჩენილია სხვაც და სხვაც უნდა იყოს კარგად და ბედნიერად. და მტრებს და მტრებზე ჩაციკლებით არ უნდა შევაჭმევინოთ თავი ამ ფიქრებსა და ამ მისლებსა და არ უნდა შევაჭმევინოთ თავი ამ ცრუ რწმენებსა და ცრუ წესებსა და ცრუ წესჩვეულებებს. და ეს დესტრუქციული კონსტრუქციები უნდა მოვიშოროთ თავიდან. და მივანდოთ ეს რა ქვია საქმე, ვის შესვეტრი ეს წინებს და ვის შესვეტრი ეს წინები საუკეთესო ალბათობებით, საუკეთესო ვარიანტებით, საუკეთესო საშუალებებით, საუკეთესო გიპოთეზებით, გიპოთეზებით, საშუალებებით, ალბათობებით შეგვისწორებენ, ასე ვთქვათ, პროგრამებსაც, სცენარებსაც და ბედის წიგნსაც და ბედის ქრონიკებსაც. და შეეცდებიან, რომ რამენაირად დაგვიცვან და დაგვეხმარონ. და უნდა შევეცადოთ, რომ ყველაფერი გამოვასწოროთ ჩვენთვის სასიკეთოდ. პირველ რიგში ბეზვრედა ჩვენთვის, ბეზვრედა სხვა ადამიანებისათვის. ეხლა იმ ადამიანმა თუ ცილი დამწამა ჩემი ბრალიაო და ჩემი ბრალი არ არის და რაღაცა ამაზე ჩაციკლაც არ შეიძლება. იმ ადამიანს პროგრამაში აქვს ისეთი ვამპირული პროგრამები, რომ ყველას ცილი დასწამოს. ესაც დიდი კარმა და დიდი ცოდვა არის. ვსო. ანუ უნდა მივხვდეთ კაი პროგრამებსა და ცუდ პროგრამებს და უნდა შევეცადოთ გამოვასწოროთ ეს რა ქვია პროგრამები ჩვენთვის სასიკეთოდ. არც ერთი ადამიანი არავის საკუთრება არ არის. არც ერთი ადამიანი არავის მონა არ არის, არც ერთი ადამიანი არავის ვალდებული არ არის. თუ მუშაობს ადამიანი სადმე, იმ მუშაობის ფუნქციასაც ასრულებს. და რა ქვია, ადამიანები ერთმანეთის მოვალეები და ერთმანეთის ვალდებულებები არ არიან. თუ ადამიანმა დააშავა რაღაცა და ვერ რა ქვია, რაღაცა მოვალეობა ვერ შეასრულა, გაუშვი ის ადამიანი, ქმრის მოვალეობა ვერ შეასრულა, ცოლის მოვალეობა ვერ შეასრულა, თუ რის მოვალეობა ვერ შეასრულა, თუ ვალები არ დააბრუნა, თუ მანიპულატორია, თუ ძმის მოვალეობა, თუ დის მოვალეობა ვერ შეასრულა და მანიპულატორობდა და სასატანაობდა,. ჯობია რომ ჩაციკლებისა და ტირილებისა და წუწუნების გარეშე გავუშვათ ყველა იხმირი ხიზმირენია натрас ენერგიებისათვის. Всё. და ასეთი ეს არის ჯადოμπაზური პროგრამები უნდა ამოვიგდოთ თავიდან. ეს ჯადოμπაზური პროგრამები ჩვენ თვითონ გვამორაკავებენ და ეს არის მორაკები, ნერვიულობა, წუწუნი, ტირილი, ეს არის მორაკები. და ასეთი, რა ქვია, ჯადობაზური პროგრამები და სცენარები უნდა ამოვიგდოთ თავიდან. და სხვისი სცენარებით შეეცადეთ, რომ არ ითამაშოთ. სხვისი სცენარებით შეეცადეთ, რომ არ ითამაშოთ. დაუშვათ, იმან მოგაყენა შეურაცხყოფა, შენ შეურაცხყოფა მიაყენე, მერე კიდე შეურაცხყოფა, მერე კიდე შეურაცხყოფა, ანუ სხვისი პროგრამებითა და სხვისი სცენარებით შეეცადეთ მით უმეტეს დისტრუქციულ აი ჩხუბის დროს, ხო? არ აყვეთ ადამიანს, დაუთმეთ, მოერიდეთ, მოშორდით. არ შეხვიდეთ იმათ კონფლიქტში და არ შეხვიდეთ იმათ იმაში, რა ქვია, იმიტომ რომ ტყუილი ნერვების თხრა, ტყუილი ის არის ენერგოზატრატნია და ტყუილი ნერვების თხრა არის და ამით, რა ქვია, შენ თავსაც აზიანებ და ნერვებსაც ითხრი და ენერგიებსაც ხარჯავ და დროსაც ხარჯავ რაღაცა უაზრობაში და რაღაცა გაუგებრობაში და რაღაცა იმაში, რაც ასე ვთქვათ, სხვისი პერეკლადების ბრალით ხდება, ან სხვისი წესჩვეულებების ბრალით ხდება, ან სხვისი ეგრეგენების ბრალით ხდება და ასე შემდეგ. მაგალითად, უნდა მოერიდოს ასეთ სცენარებს ადამიანებს, მაგალითად ქორწინების სცენარები, ხო, გაიყარნენ ერთმანეთს, ეტყვიან ერთმანეთს, ვსო, აბრუნავენ და გაურებს ერთმანეთთან. მაგალითად, ჩხუბის დროს იჩხუბეს, ვსო, გაიყარნენ ერთმანეთს, უნდა თქვას, აბრუნავებ დაგაორებს პირვასკებს, პესოსკებს, აი ეს პიროვნებებთან, ვინებიც იყვნენ. მაგალითად, მუშაობს, ხო, სადღაცა, ან ძველი სამსახურში იმუშავა, ან რაღაცა, ხო, ვსო, აბრუნავებ და გაორებს ამ სამსახურების ეგრეგენებთან, ამათ წესჩვეულებებთან და ამ პერსონალებთან, ამათ უფროსებთან, ამათ უმცროსებთან ზაპრეშავეს ეხლა ნამენა ნეგატივობას, დისტრუქცივობას და შეცვალოს ეს სცენარები ისე დაახლოებით. ისე სასიკეთოდ, ჯერ პირველ რიგში თავისთვის სასიკეთოდ, ნეიტრალურად თავისი გრანიცების დაცვით და მერე სხვისი გრანიცების დაცვით და bez პადმენები და bez პადმენები და bez პერეკლადკების გარეშე. მერე კიდე ეს დალევის რიტუალები გაუმარჯოს და ალავერდი შენთან და ესა და ესა და ეს დალევისა და ქეიფის რიტუალები ძალიან კაია, მაგრამ ასეთი რიტუალებზე წელიწადში ერთხელ ან ორჯერ ან სამჯერ შეიძლება კაი იყოს და ამ რიტუალების ყოველდღიური ჩაციკვლა არ ვარგა, ანუ დალევით იწამლება ადამიანის ორგანიზმი. კი, ეხლა დალევა კაია ადამიანის ორგანიზმი ითენთება, ადამიანის ორგანიზმი კაი ხასიათზე დგება, იწყება სიმღერა, ცეკვა, ლექსების თქმა, სადღეგრძელოების თქმა, ანეკდოტების მოყოლა და რაღაცეები და ადამიანი განიტვირთება და რაღაცა, მაგრამ ეს გატვირთვა და ეს ხუმრობა და ეს ცეკვა და ეს სიმღერა და ეს, რა ქვია, ლექსების თქმა შევეცადოთ დალევის გარეშე გააკეთოს ადამიანმა და ადამიანის მეგობრებმა და ძმა-კაცებმა. დალევით ადამიანის ორგანიზმი იწამლება. მერე ისე უნდა გაიაროს ადამიანმა ოპიტები და ცხოვრება, რომ შეეცადოს თავისი გრანიცები დაიცვას და ანუ ზიანი არ მიაყენოს არავის და სხვა ადამიანის აც არ დაჩაგროს. ადამიანი გადის აღმზრდელობით შემდეგ სტადიებს. ბავშვობა ხო, ანუ ბავშვს უნდა დავაცადოთ ბავშვობა და ბავშვს თავიდანვე არ უნდა დიდი კაცი ხარ და დიდი ქალი ხარ და დიდი ისა ხარ და ბავშვი თამაშობს, თოჯინებს ელაპარაკება, ან რაღაცას ელაპარაკება, ან რაღაცაზე თავისთვის ზის, იცინი, სხვა ანუ ბავშვს თავისი ბავშვური ისა. სტიხიები უნდა იმასა ვქნათ, ბავშვი არის თავის სტიხიებში, ხო, და ეს უნდა დავაცადოთ ბავშვს ბავშვობა და არ უნდა უთხრათ ბავშვს, რომ გელანდება და მოგეჩვენა და არ ცემენ ბავშვს, რომ ნუღა თამაშობ და საყვარელ კუკლას გადაუგდებენ და საყვარელ სათამაშოს გადაუგდებენ, რომ ვითომ რომ აღარ ითამაშოს და კი ეხლა ყველას გვინდა რომ ბავშვები სწრაფად გაიზარდონ და სწრაფად გავწვრთნათ და სწრაფად შევასწავლოთ ორჯერ ორი ოთხი და აი ია და ია, აი მაგრამ ბავშვის სტიხიაზე ბავშვი არის თავის სტიხიაში და ბავშვს ცოტა უნდა დავაცადოთ ბავშვობა და ბავშვი ვის ელაპარაკება, რას ელაპარაკება, ეს ბავშვის ფანტაზიები, ეს თავის თითოეული ბავშვის სულის, ბავშვის თითოეული სულის ამბავია. იქნება თავის სულს ელაპარაკება, თავის თავს ელაპარაკება. რატო ელანდება და რატო ეჩვენება? აი ესეთი ამბავი არის. მერე სკოლა, სასკოლო პროგრამებში შედის ბავშვი, ხო, ამ სასკოლო, სადაც ბავშვი ზეპირმეტყველებაში ვითარდება და გონებრივად იხსნება და ამა თუ იმ ლიტერატურით ინტერესდება და ამა თუ იმ ჰობი აქვს, ან მუსიკალური ჰობი, ან სპორტული ჰობი, ან მერე ინსტიტუტში გადადის, სადაც პროფესიას ირჩევს და ასე შემდეგ, ანუ ადამიანი უკვე საფეხურების და მიხედვით რაღაცა სისტემებსა და სტრუქტურას, განათლების სისტემებსა და სტრუქტურას გაივლის, გააღზრდა განათლებლობის სისტემებსა და რა ვქვია, განვითარე აღზრდა განათლებლობის სტრუქტურებს გადის. ან მუსიკალურ ნიჭს გამოამჟღავნებს, ან ხატვის ნიჭს გამოამჟღავნებს, ან რა ვქვია, მათემატიკურ ნიჭს გამოამჟღავნებს, ან. всё, ეხლა ზოგი მერე ბავშვი ზოგი მასწავლებელი უყვარს ბავშვს, ზოგი მასწავლებელი არ უყვარს, ზოგი კლასელი უყვარს, ზოგი კლასელი ეჯავრება, ხო? და ზოგი ბავშვი კარგად სწავლობს, ზოგი ბავშვი ვერ სწავლობს, ზოგი ბავშვი სტრესებშია, ზოგი ბავშვი ფუფუნებაშია, ზოგი ბავშვი გაჭირვებაშია, ხო? ანუ არის, რა ვქვია, რაღაცა ეს კლასელებთანაც კიდე რაღაცა სხვადასხვანაირი კლასელებთან, მასწავლებლებთან და სკოლელებთანაც სხვადასხვანაირი ურთიერთობები აქვს და სხვანაირი ზოგთან კაი ხასიათზე დგება, ზოგთან იძაბება ბავშვი და ასე შემდეგ. სხვადასხვანაირი ურთიერთობები აქვს და სხვადასხვანაირი აურები აქვს ბავშვსაც, ხო? ხო, მერე ეს რა ქვია, ამ დროს ხდება, ამ აღზრდა განმართლების დროს ხდება, ასე ვთქვათ, შემთხვევითი ასოძნარი თუ ნიასოძნარი პროგრამების ჩამოყალიბება და შექმნა. ამ განვითარების დროს, მაგალითად, ეგოისტობა უვითარდება ზოგიერთ ბავშვს, მაგალითად, იმედგაცრუება, ან სხვებს აბაძავს და სხვისნაირი უნდა რომ გახდეს, ან შურს ვიღაცის, ან სამაუკმაყოფილოა, ან მეტისკენ სწრაფვა უნდა, ან აქ ვითარდება ბლოკები და სამაბლოკები, ან სხვას აკრიტიკებს, ან სამაკრიტიკულია, ან რა ქვია, გახსნილი ბავშვია, თავისუფალი ბავშვია, ან რა ქვია, თავშეკავებული და ჩაკეტილია და რაღაცა, ხო, ესეთი ისინი ან მოწყენილი ბავშვია, ან უინტერესოა და არაფერი არ უნდა რომ გააკეთოს და არაფერი არ აინტერესებს და ასე შემდეგ. ანუ ნამეტანი დისციპლინა და ნამეტანი წესრიგი მაინც არ შეიძლება. კი, ეხლა ბავშვები უნდა გავზარდოთ, ვასწავლოთ, რაღაცა აღვზარდოთ, მაგრამ ნამეტანი დაძალება, ნამეტანი აი ისწავლე, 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 ნამეტანი და ეს მაინც დისციპლინაში უნდა იყოს ბავშვი და აი იმაში წესრიგში უნდა იყოს ბავშვი, მაგრამ ნამეტანი კონტროლი, ბავშვის კონტროლი მაინც არ ვარგა, ანუ დავაცადოთ ბავშვს ბავშვობა. ეხლა თუ ვერ ასწავლობს და რა არ აინტერესებს, რა ვუყოთ ეხლა გამოვა ტაქსის შოფერი, ხო? რა ვქნათ ეხლა? მანქანას ხო ისწავლის მერე, შეიძლება მანქანა რო ისწავლოს, მერე ტექნიკად შეუყვარდეს. და ასე შემდეგ და გახდეს დიდი გამომგონებელი. ან თუ ვერ გახდა დიდი გამომგონებელი, გახდება დიდი ტაქსის შოფერი და ასე შემდეგ. ხო, მერე ეს დისციპლინა და თვითდისციპლინა არ უნდა გადაიზარდოს იმაში, რომ აი ყველაფერი უნდა მოვასწრო და რატო ვერ მოვასწარი და აი ეს უკმაყოფილობა და რაღაცა და ადამიანი უკვე იძაბება ამ ებითი თრგუნება იძაბება და ხდება დაძაბული. და ასე ვთქვათ, და დაძაბული ხდება ადამიანი, აი მისწრება, მოსწრება, ეს ვისწავლო, ეს ვისწავლო, ეს ვისწავლო, ეს გავაკეთო, ეს გავაკეთო, ეს მოვასწრო, მივასწრო და ასე შემდეგ. მერე ადამიანს ეწყება უკვე კონკურენტობების ფობია. ფობია ეწყება ყველა კლასელი თავისი კონკურენტი გონია, ყველა კლასელი ყველა სპორტში თუ სპორტშია თუ მუსიკაშია, ყველა მუსიკაში და სპორტში და კლასელობაში და კონკურენტები ელადება უკვე კონკურენტების ფობია ეწყება ესეც ეს არის და იძაბება ადამიანი ამ დროს, ანუ ესეც ის არის პროგრამა არის, რაღაცა პროგრამა არის, დაძაბულობის პროგრამა, ნუ ყველგან რო კონკურენტები გელადება და ყველგან რო და ის გელადება, ამითაც იძაბება ადამიანი, ხო? ანუ ადამიანმა უნდა აღიაროს ის, რომ კი, ეხლა მე ნიჭიერი ვარ, მაგრამ ჩემზე ნიჭიერები შეიძლება არსებობდნენ. მე ჭკვიანი ვარ, მაგრამ ჩემზე ჭკვიანები შეიძლება არსებობდნენ და ვსიო, ეს ეგოისტობა და კონკურენტობა ან კმაყოფილება და ნამეტარი კმაყოფილება და ნამეტარი ქებადიდება და ან ნამეტარი უი ვერ ისწავლე და გრცხმენოდეს და უი რატო ვერ ისწავლე და გრცხმენოდეს და ეს რაღაცეები ეს საჭირო არ არის. საერთოდ ვერ ისწავლე, ვერ ისწავლე, იქნება ხვალე უკეთესად ისწავლო. შეიძლება უნდა ავხსნა ადამიანმა, რომ რა ქვია, შენთვის არის უკეთესი თუ ისწავლი და თუ ტვინის უჯრედებს განავითარებ და ვსიო. მერე ეს შეჯიბრება არ არის, კი ეხლა ცხოვრება შეჯიბრებაც არის, გადასწრებაც არის, გადმოსწრებაც არის, მაგრამ ამით იძაბება ადამიანი, რომ სულ რომ გონია, რომ ვიღაცას უნდა შეეჯიბროს, მე ყველაზე ლამაზი ვარ, მე ყველაზე ლამაზი ვარ, ვიღაცა უნდა გადაასწროს, გადმოასწროს, გადაჯოკროს, გადმოჯოკროს და ასე შემდეგ. ეს გადადის უკვე ეგოისტობაში. და ეს თუ შეაქებენ ადამიანს კაია, თუ არ შეაქებენ ცუდია და ასე შემდეგ. ანუ სხვამ როგორ მაჯობა და სხვამ როგორ გაჯობა და სხვამ როგორ მოგერია, ან სხვა როგორ დაგასწრო პასუხის გაცემა და ასე შემდეგ. ანუ ასეთი დაძაბული სიტუაციები სწავლა-განათლებაში, სპორტშიც და ვარჯიშებზეც და ყველგან ხდება. და აი ეს არის დაძაბული სიტუაციები, დაძაბული პროგრამები და დაძაბული, ასე ვთქვათ, ისინი, რა ქვია, პროგრამები. თუ არ ასწავლობს ადამიანი და უსაქმურია, ისე მაინც ნუ გავკიცხავთ, რომ ვაფშე უსაქმური გახდეს ადამიანი და უარესი რა დროის წინ პროგრამებზე გადაერთოს, იმიტომ რომ ცუდს თუ ეტყვი, ზოგი ისეთი ბუტია, გაიბუტება და მერე უკვე ვსიო. მერე ვაფშე შეიძლება ერთი წელი კი არა, ორი წელი აღარ იმეცადინოს და აღარ ისწავლოს და არაფერი არ გააკეთოს და საჭმელიც არ აჭამოს. ბავშვებიც ვიცი ბუტია, კაცებიც, ქალებიც ვიცი ბუტია. ეს ბუტიაობა მეც ვიცი ხოლმე ხანდახან თუ გავიბუტები, მერე შემიძლია ერთი კვირა, ერთი თვე არ ველაპარაკო ადამიანს და ზედ არ შევხედო ადამიანს. გაბუტვა მეც ვიცი, ყველა ვიცის გაბუტვა, ვსიო. რო აწყენინებ ადამიანს, ისე არ უნდა აწყენინო ადამიანი, რომ ვაფშე და გაიბუტოს. ხო, ანუ მერე ეს იძაბება ადამიანი ამ დროს და გატვირთვასაც ვერ აკეთებს ადამიანი, გატვირთვა და მედიტაციას კი არა, სახლში მიდის დაძაბულია, გარეთ არის დაძაბულია. სულ იმაზე ფიქრობს, კონკურენტებს უნდა მოვერიო, ესე უნდა ვქრა, ისე უნდა ვქრა, დაძაბულ სიტუაციაში ცხოვრობს, ხო, მე ვარ და ჩემი გუნდა ნაბადიო იძახის და თავს იწონებს და მოწონებული დადის, მაგრამ ამ დროს დაძაბული დადის, ანუ რა ქვია, აი ვერ ახერხებს გატვირთვას ადამიანი, ანუ ბევრი ქებადიდებაც არ შეიძლება ადამიანი და ადამიანზე, იმიტომ რომ ეგოისტობაში გადადის და იძაბება, დაძაბული დადის ადამიანი, ტრიგერდება ადამიანი, რასაც ქვია რა, ტრიგერდება ადამიანი და კოლექტიური საზნარია, ახდენს მერე კიდე ადამიანის ზეგავლენაზე, რა ქვია,. ბავშვის ზეგავლენაზე და ადამიანის ზეგავლენაზე. აი იქ მეზობელმა როგორ რა გითხრა, იქ მასწავლებელმა შეგაქო თუ არ შეგაქო, იქ იმან რა გითხრა, ვინ ლამაზი ბავშვია, ცუდი ბავშვია, კაი ბავშვია და ესეთი რაღაც აი პატარ-პატარა ნიუანსები კოლექტიური საზნარიებით კომპლექსდება ბავშვი, ზოგი ეგოისტობაში გადადის, ზოგი გაბუტულია, ზოგი ისა, ანუ იძაბება ადამიანი, ანუ აი ესეთ რაღაცებს. ასეთ რაღაცებს ზოგი სწავლობს და კაი ბავშვია, მე ვერ ვსწავლობ და ცუდი ბავშვია, ანუ ტრიგერებში რომ იმას ტრიგერდება ადამიანი და ასე ვთქვათ, დაძაბული ხდება. მერე ადამიანმა სხვა კონკურენტებში არ უნდა ეძებოს და ყველა ადამიანს თავისი კონკურენტები არ უნდა ეძებოს. ყველა ადამიანს ჰყავს თავისი სული, თავისი კურატორები, თავისი მშისმეტრესეები, თავისი ამბები აქვს, თავისი ისტორიები აქვს ყველა სულს და თავისი ნიჭები აქვს ყველა სულს. და ასე ვთქვათ. და სხვის ტვინში და სხვის ცხოვრებაში და სხვის სულში რა ზის არ ვიცით და სხვის ცხოვრებაში, სხვის საყოფაში, სხვის ჯიბეებში, სხვის ჩაყოფას, სხვის შესაძლებლობებში, სხვის ჩაყოფას უნდა მოვერიდოთ. და ასე ვთქვათ, მაგალითად, მახინჯია ბავშვი, მაგრამ იმას იქნება ძლიერი სული ყავს, ძლიერი სული აქვს, აი, რო დაიწყებენ ხოლმე ეხლა მახინჯია და ესეთია და ისეთია და ისეთია და ესეთია. არის მაგალითად ისე რა ლამაზი ბავშვები, მაგრამ ძალიან კაი ხასიათების, ანუ ძლიერი სული ყავთ, მაგრამ არიან ლამაზები, ეგოისტები, ტრიპაჩები და რაღაცეები რა, თავიანთი თავი და ისე იმაშვრებიან, რომ ვითომ აჰა ჰო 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 რა რას ამბობ. ხო, ამიტომ თავიანთი თავი რაღაცა გონიათ რა, ნამეტარი. ხო, ამიტომ აღმზრდელობის დროსაც რაღაცა გრანიცების დაცვა უნდა იცოდნენ მასწავლებლებმა, ძალიან არ უნდა მასწავლებლებმაც და მშობლებმაც ძალიან არ უნდა გაკიცხონ, ძალიან არ უნდა შეაქონ, ძალიან არ უნდა დასაჯონ, ძალიან არ უნდა დააძალონ და ასე შემდეგ. ეხლა ავადობა არის თანდაყოლილი, არის რადავოიდან სისხლით, არის ფიზიკური ტრავმებით, არის გონებრივი ტრავმებით, არის სულიერი და არის ტელეპათიური ავადობებიც. ეს ტელეპათიური ავადობა რას ქვია, რომ მაგალითად ადამიანი ჩავარდა გიპნოზში ან კომაში და ვეღარ კომა სხვა არის, გიპნოზი სხვა არის. არის სულიერი ავადობა, რომ ადამიანს რა ქვია, რაღაცა ვერ ბალანსირავდება კი არა, ნუ რომ იქ იმას იტყვის, აქ ამას იტყვის, იქ უნდა ის იმას, ისაც ასე, ეს და გიჟებს რო ეძახიან, ხო, ზოგი გიჟური გიჟებიაო, სულიერ ავადობას რო ეძახიან, ზოგი რა ქვია, დაუბალანსირებელ ადამიანს ეძახიან, აზრებს ვერ აბალანსირავებს, მაგალითად ვერ მეტყველება და ვერ ლაპარაკობს და ვერ ესმის და აზრებს ვერ აწყობს, მე მგონი სულიერი ავადობა თუ გონებრივი ავადობა, არ ვიცი რა ვიცი ეხლა. ხო, ნუ მივხვდით ეხლა ეს ავადობები არის ტელეპათიური გიპნოზური ავადობებიც არის, რომ სულს რომ მოსდის ეს პატოკები და არ იცის ამ პატოკების, ასე ვთქვათ, მიღება, გაცემა, მიღება, გაცემა, ჩასუთქვა, გასუთქვა, ჩასუთქვა, გასუთქვა, ხო ეს პატოკები, ასე ვთქვათ,. აგდებენ ადამიანს, ასე ვთქვათ, გიპნოზში, კომაში, თუ რა ვიცი რა დავარქვათ ამას, კომა არა, კომა სხვა რაღაც არის, კომა ეხლა იქიდან არის, რა ქვია, ავარიაში მოხვდა, კომაში ჩავარდა თუ ვეღარ გაიღვიძა, კომაში ჩავარდა, ეს ფიზიკური რაღაცა არის, ეს ტელეპათიური, ის რა ქვია, ტელეპათიური გათიშვა, ტელეპათიური კომა სხვა რაღაცა არის. მაგალითად, ძილში დგება ადამიანი და დადის, ხო? აი ესეთი რაღაცა არის. ხო. ხო, ამეების განკურნება როგორ ხდება? ამეების განკურნება ხდება წამლებითაც, პატოკებითაც, ბალახეულებითაც, ჩაებითაც, ნაყენებითაც. და ასე ვთქვათ, ხელებითაც იკურნება ეს ყველაფერი. მერე ეს დავამთავროთ ეხლა საზღვარგარეთი არ გამოღვიძების დროს არავის არ ურჩევ საზღვარგარეთ წასვლას, იმიტომ რომ იქ არის ახალი მატრიცები, ახალი დაგავორები, ახალი სავიზო პეჩატები, სავიზო ისენია, სავიზო გადასვლები სხვა რწმენებში ხვდები, სხვა წეს-ჩვეულებებში ხვდები, სხვა ენებზე ხვდები, სხვა ეგრეგორებში შედიხარ და როცა უნდა სულმა რო უნდა გამოიღვიძოს, რა ქვია, ადამიანი შეიძლება უარესად დაიბლოკოს, იმიტომ რომ წავიდა საზღვარგარეთ და შევიდა სხვა ეგრეგორებში, სხვა ბლოკებში, სხვა წეს-ჩვეულებებში, სხვა ისა სავიზო დაგავორებიც არსებობს, გადადიხარ საზღვარგარეთ, გაძლევენ ვიზას და ეს ამით თამაშობენ რაღაცა ხილული უხილავი მანიპულატორებები. ყველაფერს თავისი კოდები აქვს, პასპორტს თავისი კოდები აქვს, დაბადების მოწმობას თავისი კოდები აქვს და სხვა სახელმწიფო სისტემაში ტარდება შენი სახელი, გვარი და შენი კოდები. და ამით საზრდოობენ რაღაცა ხელოვნური ინტელექტები და ხელოვნური რაღაცები და შეიძლება უარესად და ეხლა ადამიანმა მთავარია სული გამოიღვიძოს და სულიერ განვითარებას მიყოს ხელი და საზღვარგარეთაც წავა, როცა სულიერად გამოიღვიძებს და როცა თავს გაიწმინდავს და როცა მშვიდობა ექნება შინაგანად და გარეგან სამყაროში და თუ არ მოსწონს ადამიანს ის ადგილი, სადაც ცხოვრობს, სადაც არის მომენტალურად, მე ეს საქართველოში ხო? შეუძლია ადამიანმა მაგალითად გადავიდეს ბათუმში იცხოვროს, ბათუმში სხვა აურა, მთაში სხვა აურა, ქობულეთში სხვა აურა, კახეთში სხვა აურა, გურჯაანში, საგარეჯოში სხვა აურა. ისეთ ადგილზე გადავიდეს, შეიცვალოს სახლი, გამოიცვალოს, მაგრამ აქ საქართველოში გადავიდეს, აქ საქართველოში შეეცადოს, შეიცვალოს სახლი, სამსახური, რაღაცა, რომ რა ქვია, უკეთეს ადგილზე, რომელი აურაც მოსწონს, იქ უკეთეს ადგილზე გადავიდეს, სადაც მოსწონს, რომელი ისაც მოსწონს, იმ უბანში გადავიდეს მაგალითად და ცოტა შეიცვალოს ამე აურა, იმიტომ რომ ეხლა ამ გამოღვიძებების დროს, ტრანსფორმაციების დროს, პერეხოდების დროს საზღვარგარეთ წასვლა ცოტა მართლა ის არის. ნუ საზღვარგარეთ რა, მთელი რუსეთი, ნახევარი რუსეთი გამოიღვიძა და ბევრმა ხალხმა გამოიღვიძეს და ბევრი ხალხი მედიტაციობს და არის ინგლისური პერედაჩები, რუსული პერედაჩები, არის გერმანული პერედაჩები, ნუ ბევრი ხალხი უკვე ლაპარაკობს მირვეჟმირიულ სამყაროზე და გამოღვიძებულები არიან უკვე 20 წელია კი არა და 30 წელია გამოღვიძებულები არიან უკვე ყველა. მე ეხლა გავიგე 4 წელიწადი არის, თორე ხალხი უკვე შკოლები აქვთ გახსნილი, სასწავლებლები აქვთ გახსნილი და ასწავლიან ტელეპატობას. ხო, ეხლა მერე ადამიანმა უნდა თქვას, რომ ანუ ხო, ადამიანმა უნდა თქვას, რომ უნდა ვიყო ბედნიერი, ჯანმრთელი, ჯანსაღი, ბედნიერი, ვერავინ ვერ მომაყენებს ზიანს.. ხო, ეხლა მერე ეს პასპორტია თუ რაღაცა არის დაბადების მოწმობა არის თუ პასპორტი არის თუ კერძო საკუთრების ჩანაწერები არის თუ რეესტრები არის თუ რაღაცეები არის. ამების ასე ვთქვათ კოდების შეცვლა შეიძლება. მაგალითად ესე იგი რეესტრებთან ყველა არის დაკავშირებული, ხო, ეს საბანკო რეესტრებია თუ ის არის პასპორტის რეესტრებია თუ პირადობის რეესტრებია თუ ყიდვა-გაყიდვის რეესტრებია, რეესტრებთან არის ყველა დაკავშირებული. ამ რეესტრებზე ტარდება ჩვენი სახელი, გვარი, მისამართი. აქ ხდება ადამიანმა უნდა შეეცადოს, რომ ამ სახელი, გვარისა და თავისი პირადი მისამართების, პირადი სახელისა და გვარისა და პირადი კოდების შიფრების დაცვა, გადაპაროლება და ასე შემდეგ. ანუ უნდა თქვას ადამიანმა, რომ ჩემი სახელი, ჩემი გვარი ზრონიკა კრეზახუნი, ჩუჯიე სახელები და ჩუჯიე მოგვარეები ატკრუ ჩაეცა ატმენია, ჩუჯიე კარმები ატკრუ ჩაეცა ატმენია. ანუ ჩემი პირადი მონაცემები, რეესტრები, აღრიცხვები მანიპულატორობა ზაპრეშაიუ всех. ჩემი პირადი ბინის მისამართებით მანიპულატორობა ზაპრეშაიუ всех და შეიძლება რომ ადამიანმა შეცვალოს მაგალითად თავისი მანქანის ნომრები შეცვალოს დაუშვათ მისლენ რომ ეს წარაბარა რეესტრებში სირბილითა და წარაბარა იუსტიციებში სირბილით კი არა, მისლენ რომ აი ჩემი მანქანის ნომერი ხო არის ეს, მე ამას გადავუღე სურათი, მოვაქსეროქსე წინ და დავუწერო მისლენად წინ მაგალითად +1 +2 ჩემი სახლის მისამართი ხო არის ეს, ამოვიღე ჩემი სახლის მისამართი რეესტრიდან ქსეროქსი გადავუღე და ამ ჩემ სახლის მისამართს დაუწერე 18 +1 +2 და რაღაცა იქ უკან მეკრაბა დავახატე. ან ჩემი პირადობის ბას გადავუღე სურათი და პირადობის ციფრები არის იქ, ხო, რაღაცა, ხო, ნათია 1, ნათია 2 დავაწერი, ან ჩემ პირადობას მიუწერე +1 +2 და ასე შემდეგ. ანუ ხანდახან თვეში ერთხელ, თვეში ორჯერ, თვეში სამჯერ უნდა მოხდეს ასეთი ესეთი პირადი პაროლების მისამართებისა და რაღაცეების შეცვლა და ცოტა არ უნდა იყოს, უნდა დავემალოთ ამ სისტემურ ხიმერებსა და სისტემურ მანიაკებსა და სისტემურ პარაზიტებს. აი მე მაგალითად დღეს ნათია 5 ვარ, გუშინ ვიყავი ნათია 7, ზეგ ნათია 9 ვარ და ასე შემდეგ. 01 ეხლა აფთიაქებში რო უკან ნახობთ პაროლებს, ხო? კი უკან ნახე პაროლი, მაგრამ მისლენო იქ +1 მივაწერე, +2, +5 მისლენო და ჩემთვის წავიმღერე +5, +2 და ასე შემდეგ. ხო რა, რომ თამგზა აუბრიოთ მაინც ეხლა ჩერეზ ბანკებით არ მომახტნენ მანიპულატორები და ჩერეზ აფთიაქებით არ მომახტნენ მანიპულატორები, რა ვიცი ეხლა და გამოხვალ იქიდან, გამოხვალ აქედან, გამოხვალ იქიდან ზავიძენიებიდან, სამსახურებიდან თუ რაღაცას, იტყვი რომ ყველაფერი ცუდი მომშონდეს, პარტალები закрывается, освобождаются ჩემს სულის ჩისტოტებს და всё, запრეშაιο всех ნამინა ნეგატივობასა და დესტრუქციობას. ადამიანებმა თავები უნდა დავიცვათ და ჩვენი თავები უნდა დავიზღვივოთ. ჩვენი თავები უნდა დავიზღვიოთ. პირადი მონაცემები და პირადი სლედები და პირადი პაროლების ხანდახან შეცვლა უნდა მოვახდინოთ და ხანდახან გამოცვლა უნდა პერეპაროლირება უნდა მოვახდინოთ. წარაბარა იუსტიციაში სირბილი საჭირო არ არის, ელემენტარულად გადავუღე სახლ სურათი ან რეესტრის ამბო სურათი, პირადობა სურათი და ვითომ დააწერე +9, მერე დააწერე +10, მერე დააწერე +12, მერე და +80 და ასე შემდეგ. ნუ ეს მაინც ის არის, რა ქვია, თავდაზღვევა. თავდაზღვევა ყაჩაღებისაგან, ხილული უხილავი ყაჩაღებისაგან თავდაზღვევა, რომ რა დაუშვათ, რაღაცა ნეგატიური პროგრამები უნდა მომახტნენ, ვერ მომახტებიან ნეგატიური პროგრამები, იმიტომ რომ ვერ იპოვეს იმ მისამართზე, ჩემი მისამართი, მე ჩემ მისამართს სხვა მისამართი მიუმატე და ვეღარ პოულობენ. აი ეს არის ცოტა რა ქვია, მატრიცულად თამგზა უნდა ავუბრიოთ ხილულ უხილავ რაღაცეებს, რომ თავს აღარ დაგვეხსნან ხოლმე და ვერ დაგვეხსნან ხოლმე თავს. ან სახელსაც რო გეკითხებიან, აუ რა გქვია?. მე ერთი პერიოდი სულ ვიტყუებოდი სახელს, ხან ნინომ ერქვა, ხან არა მერქვა, არა ხშირად არ ვიტყუებოდი, მაგრამ დავუშვათ ეხლა ადრე მაგალითად სამსახურები იყო, ვიდიოდი, ვმუშაობდი, всё ფულს ხელზე გაძლევდნენ ყოველდღიურად, იქ არც რატო უნდა მეთქვა იმისათვის და იმათთვის მე რა მქვია, ნინო მქვია, რა მქვია, რა ლუკა მქვია და ასე შემდეგ. და თამგზავს უგმნევდი ხოლმე იმათა და იმათ ბეძებს ნინო რა ლუკა და რა თუკა ვინ არის, всё. მაგათ ასე დარია. ვერ მეძახდნენ მერე ვერც ძილში, ვერც ფიქრით, ვერც ჯადოების კეთების დროს. აი მაგალითად ძილში, ფიქრში, ჯადოების კეთების დროს გეძახის ვიღაცა ხო? ან რაღაცა ხო? აი ნათიას ესე მოუვიდეს, ნათიას ესე დაემართოს, ნათიას ესე, ნათია იძახის ვარ, ნათია პლუს ერთი, ვერავინ ვერ მომაყენებს ზიანს. გუშინ ვიყავი ნათია 7, ხვალე ვიქნები ნათია 15, ზეგ ვიქნები ნათია 115, მაზეგ ვიქნები ნათია 215, ვერავინ ვერ მომაყენებს ზიანს. მზე მინუს x მაგნიტამდებიან თავიანთი ბუმერანგებით, პერეკლათქებით, პანკლათქებით და ნეგატიური პოჟელანიებიანა და ჩემიგან შორს. გალაქტიკის იადროებში, გალაქტიკის ლინეარიზატორებში, გალაქტიკის ცუდებში და ტრანსფორმაციის პერევიჩნული ენერგიებისათვის და არის ასე. ხო, მერე ეს ჩვენი დავუშვათ პირადობის მოწმობის ასლი, პასპორტის ასლი, ჩავდოთ მარილი ან იმაში და გარშემო შემოვახვიოთ მეკრაბა სურათები, დადეკაიდერების სურათები, გარმონიტრატორების სურათები და ვთქვათ, რომ ამ მეკრაბამ, რა ქვია, მომაშოროს, რა ქვია, კოდური, შიფრული, მიფრული, პაროლური რაღაცა, через ჩერეზა ჩუჟიე ლიხიე პლახიე დესტრუქციული ინფო პაკეტები ან დესტრუქციული პოჟელანიები ან დესტრუქციული ჩუჟიე კოდები, ჩუჟიე შიფრები და რომ через ჩემი პასპორტი, через ჩემი მისამართი, через ჩემი, ასე ვთქვათ, номრებით ან პირადი ნომრებით ან რაღაცა зло никак не заходит, зло только отключается, обнуляется, отменя подальше. Запрещаю всех на меня ნეგატივობასა და დესტრუქციობას. ეხლა, რაც შეეხება ფრჩხილი არის დერკა, თბა არის დერკა, სისხლი არის დერკა, თესლი, მამაკაცის თესლი არის დერკა, ქალის თვიურიც არის დერკა. ამიტომ ასეთი რაღაცეების აქა-იქა გადაყრა გადმოყრას არ ვურჩევ არავის. ეს რა ქვია, მენსტრუაციული პაკეტები და რაღაცები კი ყრით ნაგავში, მაგრამ კაი იქნება თუ მარილს ჩაყრის პაკეტებში ქალი და ეტყვის, რომ აბრუნავ ჩემს დნკ-ს. ჩემი დნკ-დან ჩემს ენერგიებს ვიღებ და через ჩემი, ასე ვთქვათ, თვიურით თუ რაღაცეებით ზლო никак не заходит. ან კაცის ეხლა თესლიც ენერგოინფორმაციული დნკ-ური ინფორმაციული მატარებელია. კაცს თუ ერთი პარტნიორი ყავს, კაია, ცოტა ძაცულია, თუ ბევრი პარტნიორებში დადის კაცი, ბევრი კუბები და სუკუბები ეყოლება. ამიტომ, რა ქვია, კაცმაც უნდა ისწავლოს, თმები მაგალითად არ უნდა გადავყაროთ, თმები, რა ქვია, ფრჩხილები, რაღაცეები, ჩავყაროთ პაკეტში, ან დავწვათ, ან მარილი ჩავაყაროთ ზედ, ვთქვათ, რომ აბრუნავ ჩემს დნკ-ს ამ თმებიდან, აბრუნავ ჩემს დნკ-ს ამ იმებიდან, ან ვაზვრაშავი, ან აბრუნავი, და ეს, რა ქვია, მოჭრილი თმები, მოჭრილი ფრჩხილები ისე გადავყაროთ ხოლმე, ან დავწვათ. всё. ეხლა პაკეტების წვას ვერ დავიწყებთ, მაგრამ კაი იქნება თუ პაკეტებს მარილიან წყალში, მარილიან წყალში კი არა, მარილიან პაკეტში ჩავყრით და ისე გადავაგდებთ და თან ვიტყვით, რომ აბრუნავი ჩემს დნკ-ს, ჩემს ლედებს, ენერგოინფორმაციულ რაღაცეებს ჩემი სისხლიდან. მერე სისხლის გადასხმისასაც კიდე, სისხლის გაწოდებისას კიდე უნდა თქვას ადამიანმა, რომ აბრუნავიო ჩემს დნკ-ს. ვაზვრაშავებ ჩემს დნკ-ს, ბიომატერიალებს აბრუნავი ჩემი სისხლიდან, სწერავი სლედებს. ჩერეს ჩემი სისხლი ძლო რიკა კრე ზახოძი ტოლკა ატკლუ ჩაეცა აბრუ რაეცა ჟი გაეცა. და ვაზვრაშავი ჩემი სისხლიდან ჩემს ინფორმაციებს, ჩემს დნკ-ს და ჩემს ინფოპაკეტებს და სწერავი, ჩემს და ჩემს შესახებ ინფოპაკეტებს აბრუნავი, სწერავი და ჩემს ენერგიებს ვაზვრაშავი და სწერავი სლედებს. ასევე კაცმა უნდა თქვას თავის თესლზე, ასე ვთქვათ, რომ ჩემ თესლს აბრუნავი, ჩემი თესლიდან სწერავი სლედებს და ასე ვთქვათ, ზაპრეშაίου რაღაცა ნეგატივობასა და დისტრუქციობას, всё. ეხლა ეს მეოთხე სერიალი დამთავრდა, მეოთხე სერიალი და მეოთხე ნომერი დამთავრდა ლალაკუშკებისა და დავწერ მეხუთე ნომერს.